თუმცა ფსიქოლოგი ლიკა ქურციკიძე შემოგვერდება და გვესაუბრება ძალიან საინტერესო ონლაინ პლატფორმის პროექტის შესახებ, კონკრეტულად ბავშვებისთვის, მშობლებისთვის და სხვა დაინტერესებული პირებისთვისაც. უფრო მეტ დეტალს ლიკა გვეტყვის თავად. ლიკა, მოგესალმები. ლიკა, საღამოშიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ გესმით ჩვენი ხმა? მადლობ, მოგესალმებით, მეც ხმა კარგად მესმის, მადლობა მოწვევისთვის და საეთერო დროის დათმობისთვის და გილოცავთ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. მადლობა, ნამდვილად მნიშვნელოვანი დღეა და შეგვიძლია კონკრეტულად თქვენი პროექტის შესახებ ვისაუბროთ. რას სთავაზობს, რას გულისხმობს ეს პროექტი და რას სთავაზობს ის ბავშვებსა და მშობლებს? მადლობ შეკითხვისთვის. მოდით პირველ რიგში აღვნიშნოთ ის, რომ გისმენდით ეთერში და საუბრობდით ბავშვთა უფლებათა კოდექსის შესახებ, ხო? ერთ-ერთი პუნქტი, რაც ესე ვთქვათ, ბავშვის უფლება არის ის, რომ მიიღოს უწყვეტი განათლება და ასევე ბავშვს აქვს თამაშის უფლება. ჩვენი პროექტიც ცდილობს, რომ დაეხმაროს მშობლებს უზრუნველყონ ბავშვებისთვის ამ უფლების დაცვა. ჩვენი პროექტი ამზადებს ვიდეო რგოლებს, სადაც ჩვენ ვაჩვენებთ მშობლებს სხვადასხვა თამაშებს და აქტივობებს, რომელთა გამოყენებითაც შეუძლიათ, რომ ბავშვთან ერთად რო გაატარონ სახალისოდ და თან დაეხმარონ იმაში, რომ მათი განვითარების პროცესი გაგრძელდეს უწყვეტად. თქვა ლიკა, თქვენ სწორედ აი ეს საკითხი დაიწყეთ და მე ერთგვარად გავაგრძელებ კითხვის სახით, რომ ხშირად ბავშვებზე საუბრსას ხოლმე ნაკლებად ვსაუბრობთ იმაზე, რომ ბავშვისთვის აი საცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ მისი დღე იყოს, მის დღეს ჭაბათ იყოს გართობა, ეს იქნება დასვენება, სხვადასხვა ტიპის აქტივობა, რეკრეაცია და ასე შემდეგ, ნუ გარდა სწავლებისა და ასე შემდეგ. თუმცა სწავლა თამაშითაც აპრობირებული საკითხია, რომელსაც თელი მსოფლიო აღიარებს. საინტერესო აი ამ მიმართულებით ბავშვების დასვენებისთვის, მათი ინტელექტუალური განვითარებისთვის რა ტიპის აქტივობები გაქვთ და შეგიძლიათ რამდენიმე თქვა მაგალითიც მოგვიყვანოთ ჩვენ პირდაპირ ეთერში. მოდით თქვათ ის, რომ ცოტათი შესაძლოა ჩვენთან ბევრ ადამიანს არ ქონდეს ზუსტად მკაფიო და ზუსტი წარმოდგენა იმაზე, თუ რამდენად დიდი როლი და მნიშვნელობა აქვს თამაშს ბავშვის ცხოვრებაში და მის განვითარებაში და ჩვენ შევეცადეთ, რომ ერთ-ერთი საგანმანათლებლო ვიდეო ამ საკითხზეც მოგვემზადებინა. ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ თამაში ეს არის მხოლოდ გართობა და დროის დაყვანა, მაგრამ რეალურად ეს არის ბავშვის ძირითადი საქმიანობა და ზუსტად თამაშით ხდება სწავლებაც და მისი განვითარებაც. ძალიან სწორი და კარგი აქცენტი გააკეთეთ იმაზე, რომ ბავშვის უფლება ჰქონდეს თავისუფალი დრო, რომელსაც გამოიყენებს დასვენებისთვის ან იმ საქმიანობის განხორციელებისთვის, რომელიც მის ინტერესებთან არის კავშირში. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მრავალფეროვანი თამაშები შევთავაზოთ მშობლებს და ამ თამაშებიდან მათ არჩიონ ისინი, რაც მათი ბავშვებისთვის იქნება საინტერესო და მათი შინაგანი მოტივაციით ჩაერთვებიან ამის გაკეთებაში. იმიტომ რომ თუ ბავშვს არ სიამოვნებს თამაში და ამ პროცესით ვერ იღებს ის დადებით ემოციებს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თამაში ვერ ასრულებს თავის ძირითად ფუნქციას. ლიკა, COVID-19-ის პირობებში სრულიად ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდით და ერთ-ერთი მიმართულება იყო განათლება, რომელსაც მოუწია სრულიად ახალ სივრცეში და ახალი ფორმით შეეთავაზებინა ბავშვებისთვის სხვადასხვა სასწავლო და კლასგარეშე რესურსები. საინტერესოა, პანდემიის პერიოდში როგორი გამოხმაურება ჰქონდა თქვენს ონლაინ პლატფორმას? ჩვენი ონლაინ პლატფორმა კიდევ ერთხელ გავუსვა მხარს, რომ ძირითადად ორიენტირებულია სკოლამდელი ასაკის ბავშვებზე ან უფრო ზრდასრულ ბავშვზე, რომელსაც თქვათ აქვს სპეციალური საჭიროება და სჭირდება სხვადასხვა უნარების განვითარებაში ხელშეწყობა. სასკოლო ასაკის ბავშვების სწავლება, როგორც იცით, ერთგვარად ჩანაცვლდა დისტანციური განათლებით, მიუხედავად იმისა, რომ ამ კუთხითაც არსებობს გარკვეული გამოწვევები ხელმისაწვდომობასთან და ჩართულობასთან დაკავშირებით, სკოლამდელი ასაკის ბავშვები, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაქტობრივად დარჩნენ ადრეული განათლების გარეშე.
სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ მე და ჩემმა მეგობარმა, რომ ამ ტიპის ვიდეო რესურსი შეგვექმნა, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვათ ის, რომ ადრეულ ასაკში ბავშვის განათლების ხელშეწყობა პანდემიის პირობებში მთლიანად გადადის მშობლის პასუხისმგებლობაზე. რადგან თუ სასკოლო ასაკის ბავშვი თავად ჩაერთვება დისტანციურ განათლებაში, რა თქმა უნდა, უმცროსი ასაკის ბავშვისთვის არც არის რეკომენდებული, რომ დიდი დრო გაატაროს ეკრანთან. შესაბამისად, მშობელს უწევს, რომ მოიძიოს ინფორმაცია, თუ რა გააკეთოს მის შვილთან და შემდეგ ის გადაიტანოს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ლიკა, გვაინტერესებს ასევე ისიც, რომ თქვენ ზუსტად თქვით ის, რომ პანდემიამ საერთოდ შეცვალა ვითარება განათლების სისტემაში, ნებისმიერ საფეხურს გულისხმობთ მე. ასევე საინტერესოა ისიც, რომ ხოლმე შეიძლება ეს მდგომარეობა ისევ განმეორდეს, მაგრამ ყველაზე მთავარი ფაქტორი აქ არის რესურსის მოძიება, ხო? შუ შემთხვევაში ეს რესურსი ადგე წახვიდე მაღაზიაში, საკანცელარიო მაღაზიაში, ასე შემდეგ შეიძინო, ესე შეიძლება პრობლემური გახდეს. მე როგორც ვიცი, თქვენ თავაზობთ ალტერნატიულ რესურსს, გულისხმობ იმას, რომ სახში რაც არსებობს, ყველაფრის გამოყენება შეიძლება იმისთვის, რომ ეს ნივთები დაეხმაროს ბავშვის განვითარებისთვის. აი ამის შესახებ რას გვეტყვით და სად გიპოვოთ, სად გაქვთ განთავსებული ეს თამაშები, ვინც ჩვენ გვიყურებს, მათთვის სასარგებლო და კონკრეტული ინფორმაცია იქნება. კარგით, მოდით რესურსების თემით დავიწყოთ. რა თქმა უნდა, ჩვენი მცდელობა მაქსიმალურად იყო იმის მიმართული, რომ აქტივობებში გამოგვეყენებინა ის ნივთები და სათამაშოები და რესურსები, რაც შეგვიძლია, რომ ვიპოვოთ იზოლაციის პირობებში სახლში. გარდა ამისა, ამით ერთგვარად ვაჩვენებთ მშობლებს იმას, რომ განვითარების ხელშეწყობისთვის და თამაშისთვის ხშირად სულაც არ არის საჭირო განსაკუთრებული ან ძვირადღირებული მასალები და რესურსები. ჩვენ შეგიძლიათ რომ ვიპოვოთ Facebook-ის გვერდზე სახელწოდებით სწავლობთ ერთად, ან YouTube არხზე იმავე სახელწოდებით, რა თქმა უნდა, ქართული ანბანი. დიდი მადლობა ლიკა. ლიკა ქურციკიძე, ფსიქოლოგი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით პროექტის შესახებ, ვსწავლობთ ერთად. ზუსტად აი ასე შეუძლიათ დაინტერესებულ პირებს, ბავშვებს, მშობლებს ეს ონლაინ პლატფორმა მოიძიონ სოციალურ ქსელებში, ვსწავლობთ ერთად. დიახ, ჩვენ წარმატებებს ვუსურვებთ, რა თქმა უნდა, ლიკას, მის დანაგუნდელებს.